იდუმალი კოსმოსი. კოსმოსი სივრცეა, რომელიც გახვეულია იდუმალების ქაოსში. არსებობს უამრავი კითხვა, რომელზეც კაცობრიობას არ გააჩნია პასუხი. ვიცით, ხვდებით, რომ სამყარო საკმაოდ დიდი და ამოუხსნელია, თუმცა ბოლომდე მაინც არ გვესმის, რამდენად დიდია. კოსმოსში სრული სიჩუმეა. კოსმოსის უმეტესი ნაწილი ვაკუუმია. შესაბამისად, ვარსკვლავთა შორის სივრცის უმეტეს ნაწილში სამარისებური სიჩუმეა. ბერძნები ჩვენს გალაქტიკას რძიან ხას უწოდებენ. ბერძნები მიიჩნევდნენ, რომ გალაქტიკა ქალღმერთ ჰერას მკერდიდან გამონადენი რძის წვეთებით იყო შექმნილი. კოსმოსში ჩიტები ვერ ცოცხლობენ. ცოცხალი არსებები, სამყაროს განუყოფელი ნაწილები, გრავიტაციის გარე შესაკვებს ვერ ყლაპავენ. კოსმოსი გავსებულია ვარსკვლავებით. ჩატარებული კვლევებიდან გამომდინარე, ვიგებთ, რომ სამყაროში 70 სექსტილიონი ვარსკვლავია. სექსტილიონი რიცხვია 21 ნულით. ნავტების მიერ დატოვებული ნაფეხურები მთვარეზე 100 მილიონი წელი დარჩება. მთვარეზე არც ქარია და არც წყალი. შესაბამისად, ნაფეხურების წაშლა გაქრობაც ვერ მოხდება. ანუ მთვარეზე დატოვებული მოწყობილობები დიდი ხნის განმავლობაში შეინახება, თუ ერთადერთმა ძალამ, მიკრომეტეორებმა არ დაბომბეს. და მერკურზე მეცნიერებმა აღმოაჩინეს ოქრო. თუ კოსმოსში ერთმანეთს ერთი და იმავე მეტალის ორი ნივთი შეეხო, სამუდამოდ შეერწყმებიან. ამ პროცესს ცივი შედუღება ეწოდება. როდესაც ერთნაირი მეტალის ორი ნივთი ერთმანეთს ეხება, ატომები ვერანაირ გზას ვერ მიმართავენ, გაარჩიონ, რომ ეს ატომები სხვადასხვა ნივთებს მიეკუთვნებიან. ვენერაზე ერთი დღე უფრო გრძელია, ვიდრე დედამიწაზე ერთი წელი. ვენერა საკუთარი ღერძის გარშემო წარმოუდგენლად ნელა ბრუნავს. მას ერთი სრული ბრუნვის შესასრულებლად დედამიწის 253 დღე სჭირდება. საინტერესოა ისიც, რომ პლანეტა მზის გარშემო ერთ ბრუნს უფრო მალე ასრულებს, ვიდრე საკუთარი თავის გარშემო. ამისთვის მას 226 დღე სჭირდება. ყველაზე მოკლე დღე იუპიტერს აქვს 9 საათი და 55 წუთი. იუპიტერის დიდი წითელი ლაქა პატარავდება. ბოლო რამდენიმე ათწლეულია, რაც იუპიტერის ლაქა ზომაში მცირდება. ეს დიდი წითელი ლაქა პლანეტაზე არსებული გიგანტური მბრუნავი ქარიშხალია და ადრე მასში დაახლოებით 3 დედამიწა ეტეოდა. ამჟამად კი მასში მხოლოდ 1 დედამიწა ეტევა. საინტერესოა ის, რომ სისქეში ზომის შემცირების მიუხედავად სიმაღლეში იზრდება. მეცნიერები კი ამ ფენომენის ახსნას ჯერჯერობით ვერ ახერხებენ. ყოველ წელს ატმოსფეროში სამყაროდან 1000 ტონა მტვერი და მიკრობი შედის. ავტომობილი კოსმოსში. ავტომობილს, რომელიც მოძრაობს საშუალო სიჩქარით 60 მილი საათში, დასჭირდებოდა დაახლოებით 48 მილიონი წელი, რათა მიეღწია უახლოეს ვარსკვლავამდე კენტავრამდე. თები, ვეშაპები, შორეული ვარსკვლავები. ეს ყველაფერი კოსმოსში არსებობს. შესაბამისად ჩვენც, ჩვენი სხეულები გარკვეული ოდენობის სივრცეს იკავებს.
მაგრამ რა არის კოსმოსი? არის თუ არა ის საერთოდ ნამდვილი ფიზიკური ობიექტი? ამ კითხვის ირგვლივ დიდი ბრძოლა ატყდა, რომელიც ახლაც გრძელდება.